თქვენი მეუღლის Facebook-ის პაროლი მიეცით პოლიციელებს? ჩემი მეუღლის Facebook პაროლი მაქვს მეც, ვიყენებ აქტიურად და შესაბამისად და თქვენი თანამშრომლებიც? What? ნუ პრინციპში ქვეყანაში, სადაც Mariam and Gio პროფილები კიდევ აქტუალურია და გვხვდება ხოლმე, არ არის გასაკვირი ქმარმა რომ იცის ცოლის პაროლი, თუ აქ პირიქით არის ცოლმა ქმარის პაროლი. რომელია ვეღარ გავიგე. მოკლედ, ჯერ მაინტერესებს თქვენ რამდენად სწორად მიგაჩნიათ, რომ მეუღლეებს ერთმანეთის პაროლები აქვთ და მეორე მომენტია ის, შესაბამისად პოლიციის სხვა თანამშრომლებსაც აქვთ, აი ეგ ვერ გავიგე. ანუ რამდენად შესაბამისობაში მოდის თქვენი აზრით რა. მე რა ხან მაგ მთელი განყოფილება მას ბარემ იცოდეს რა პრობლემაა ძმაო, რა არის, რა გვაქვს დასამალი. აი არ ვიცი. აქტიურად და შესაბამისად და თქვენი თანამშრომლებიც? ერთი წუთით, ქალბატონო. ეს ხომ თქვენი მეუღლის ნატო, თქვენი მეუღლის პირადი სივრცე და თქვენი მეუღლის პირადი სივრცე იურისტმა ადამიანმა როგორ გაასაჯაროეთ ეს? ჩემ მეუღლეს თუ არ აქვს პრეტენზია, არ მგონია საზოგადოებას რომ უნდა ქონდეს ამ საკითხში. არა, ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ უფლებებია მისი დასაცავი აღმოჩნდა რომ მის პირად სივრცეს ეხება ქალბატონო მარიამ. შეგიძლიათ მივიღოთ და დაიცვათ ჩემ თქვენ არა, ნახეთ მართლა უნდა არ გეუხერხულება თქვენი მეუღლის ნამდვილად არ პირადი სივრცე რომ მთელ სამართლებრივ თვალსაზრისით ეს არ არის დარღვევა.